ძალიან მაინტერესებს თქვენი განსაზღვრებები და შეფასებები იმისი, თუ მაგალითად რა განსხვავებაა კლასიკურ ბალეტს და თანამედროვე ბალეტს შორის. ჩვენი გადაცემის ფორმატი არ გულისხმობს კადრების ჩვენებას და შეიძლება უფრო საინტერესოც კი გამოდგეს ასეთი ვერბალური განმარტება. Nu, clasicuri baleti, esaris srul copili, da srulebuli sistema. Romelț, nu ce am tu star mă ud kenelia musicis care și mi si bune bidan cam am din are intro clasicuri baleti, clasicuri cecuaris motorului, da, rahat scarcoau droși vitarde, da, musica scarcoau droși vitarde, da, amitom se ducă trahat să ne rat, mate, tanastori bune ba, cu tata, ertmentis care și es, dar mă ud kenelia, da, esu cu sruc mnili, da, srule bulia, se ducă მიმართულება. Modern baletiც არის დასრულებული სისტემა. Რამდენად სრულყოფილი ეს უკვე სხვა საკითხია და სხვადასხვანაირი აზრი შეიძლება არსებობდეს, მაგრამ მოდერნი აუცილებლად ის ეს სისტემა დასრულებული არის. Იმიტომ რომ როდესაც აი მოდერნი ვითარდებოდა ის რაღაც იდეებს ისახავდა ხანდახან ეს იყო აი ვთქვა ახლის ძიება და როდესაც ის გაურბოდა ვთქვა რაღაცას რის გამოც იბადებოდა თავისივე ალყაში მოექცეოდა ხოლმე და თავისივე დოგმებში ასე ვთქვა და ვეღარ ვითარდებოდა და ამიტომ იბადებოდა რაღაცა კიდე ახალი და პოსტმოდერნის პერიოდში განსაკუთრებით უამრავი მიმართულება გაჩნდა ესეთი სისტემების თანამედროვე ცეკვაში და დღემდე ეს პროცესი არ ჩერდება და ვითარდება. Შეგვიძლია რომ რაღაც ძირითადი მიმართულებები ჩამოვთვალოთ. Ai rat შემორჩა ხო ბევრი იყო და ეხლა რაც აი ძირითად მიმართულებებად ჩამოყალიბდა. Დღეს ძალიან რთულია ეს განსაზღვრება, ვინაიდან აი როგორც ვახსენე ძალიან სინთეზურია და ერთმანეთზე ძალიან დამოკიდებულია, მაგრამ აი მე-20 საუკუნე ისეთი მრავალფეროვანი იყო, ისეთი საინტერესო პროცესები იყო, ისეთი ძიებები იყო, აი პარალელურად ევროპაში, ამერიკაში მიდიოდა ეს ხაზები, განვითარებები ერთიდან მეორე ხანდახან რადიკალურად ერთისგან დამოუკიდებლად და პირიქით საპირისპიროდ. Და აი თანამედროვე ბალეტს რაც შეეხება, მე ვფიქრობ ეს არის ესე იგი კლასიკის და მოდერნის გაერთიანება, ნაზავი აი ამ ორი სისტემის, რომელიც დასრულებული სისტემა არის და ასე ვთქვათ, ვინაიდან კლასიკური ბალეტი როგორც თქვი, არის მუსიკასთან დაკავშირებული, თანამედროვე ბალეტი უკვე ბევრად თავისუფალია. Მუსიკა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ცეკვისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მუსიკად შეიძლება ჩაითვალოს შინაგანი რიტმით, შეიძლება ჩაითვალოს რაღაც ხმაური, ეს შეიძლება იყოს შექმნილი ხმაური, უკვე შექმნილი ხმაური მოფიქრებული ან ბუნებრივი ბგერები, ბუნებრივი ხმაურები ან თვითონ ადამიანის სხეულის ვთქვათ რაღაცა შეგრძნების რიტმი, რა თქმა უნდა. Კი, და ნებისმიერი მუსიკა, რასაც ვთქვათ ქორეოგრაფი, შემქმნელი გადაწყვეტს, რომ ეს არის მისი ვთქვათ მხატვრული გამოხატვრებისთვის, პლასტიკის დაბადებისთვის საჭირო, ნებისმიერი ხდება უკვე საბალეტო მუსიკა. Ამიტომ უამრავ შესაძლებლობას იძლევა ამ მხრივ თანამედროვე ბალეტი და კიდე პლასტიკის თვალსაზრისით, ვინაიდან ესე იგი კლასიკური ბალეტი დაგვანახარო, დაუშვათ არსებობს არამხოლოდ ორი ვთქვათ შეხების წერტილი, რაც ვთქვათ კლასიკის კანონებში არსებობს, არამედ იმ წერტილებს შორის უამრავი გზა არის სხვადასხვანაირი, ჯერ როგორ შეაერთო ეს ორი წერტილი და მე როგორი ფორმით შეაერთო,
Mere aia am ziebe și modernista, uco postmodernista, aia mi mărtul pe biseromosas. Ce am avut fliau cele vlad? Da, în ahetro, Adam i-a nisă scheu, sagus, im te nișe să-ți revlopa. Aia se gansa cu prebelia, upraudrom, ai Adam i-a stavisi scheulit, tavisi plasticet și uzi mi-a coela perzei sau bros. Ai tânămitrove dat gmebșov cheda sumițteba imis gândstaro titcos aș uachlasi tendenciarum seco a tânămitrove baledi ubrundeba aiam scheuli sau tenturobas ai im șegrznebas rășegnebitat băușuit seco ai tuiton bunebriobas șeitleba iros aș magaltatem naționalul tău își sabură bine de naționalul tău cu idanț amasul. Deși ești de baie, o să vreau să dăm ieri să bune brivi mătura obidanț amasul. Este alian, nu știu, ani am modern balet, este idei, este să-i misi sați, ca și idei, este să-i rodisați, ai tau și supalițe cu a ganuitar, dar mi-o să-i cu niște asați, ca și isador. Doncani, albat, oala miții, este beurisua, șemuc medii. Ისინი დაუბრუნდნენ აი ადამიანის აი თვითმყოფად მდგომარეობას, რიტუალებს და ცეკვა მოდის იქიდან, როგორც კი ადამიანმა შეიცნო თავის თავი, გააკეთა მოძრაობები, აი დაუბრუნდნენ აი ამ და რა თქმა უნდა შთაგონება იყო სხვადასხვა ქვეყნის კულტურა, ამ ქვეყანაში განვითარებული თქვათ ესეთი სახალხო ცეკვები, რიტუალური მსვლელობები, მისტერიები, ქუჩის სანახაობები, აი სხვადასხვა სისტემაში სხვადასხვანაირად იყო ეს იდეები. Დაუშვათ აი თქვა ცეკვის თეატრი, აი ეს მიმართულება და აი გერმანული ექსპრესიული ეს თეატრი, ის კიდევ სხვანაირად განვითარდა ეს რიტმიკაზე დაყრდნობით და შემდეგ უკვე რაღაც სოციალურ პოლიტიკურ მოვლენების ფონზე განვითარდა და რაღაცნაირად გააერთიანა დრამატული თეატრი და ეს რაღაცნაირი ადამიანის თვით ყოფადი მდგომარეობა და თქვათ აი სუსხონაირი გეზი აიღო აი ამ მხრივ. Მოდერნის დაბადებასთან პარალელურად კლასიკურმა ბალეტმა სახე იცვალა. Მოხდა ტრანსფორმაცია კლასიკური ბალეტის ერთი მხრივ ეს იყო აი მეოცე უკნის ძალიან დიდი მოვლენა, ცეკვის სიმფონიურობა, საიდანაც მე გამითარდა ნეოკლასიკა და ჩემთვის ეს ყველაზე სრულქმნადი, სრულყოფილი განვითარება არის კლასიკური ბალეტის და ჯორჯ ბალანჩინის გარეშე ვერ წარმოვიდგენია უბრალოდ როგორ მოხდებოდა ქორეოგრაფიის განვითარება და არამარტო ქორეოგრაფიის, მისმა ესთეტიკამ, მისმა მსოფლმხედველობამ, მისმა აზროვნებამ მოახდინა ძალიან დიდი გავლენა ბევრ ხელოვანზე, არამარტო ქორეოგრაფზე, არამარტო მოცეკვავეებზე, არამედ ჩვეულებრივ ადამიანებზეც. ეს იყო ძალიან დიდი გარღვევა, აი ინტელექტუალური, ვიზუალური, აი ეს აზროვნების. ეს იყო ერთი განვითარება. შემდეგ იყო აი დიაგილევის რუსულ სეზონებში აი ეს ავანგარდული და ალბათ ქორეოგრაფიის ისტორიაში აი ესეთი ქორეოგრაფიის ისტორიას არ ახსოვს, იმაზე უფრო სკანდალური დადგმა, რომელიც უკავშირდება სტრავინსკის კურთხეულ გაზაფხულს. Ჯაგილევის სეზონებისთვის სპეციალურად დაწერილს და ნიჟინსკის მიერ დადგმულს, ეს იყო რაღაც გადმოცემებით საოცრება, იმდენად ეს იყო თანამედროვე ბალეტი, მუსიკა და მე მოსმენილი მაქ სტრავინსკის ინტერვიუ, სადაც ის ყვება, რომ იჯდა დარბაში და პარიზში შედგა პრემიერა ელისეების თეატრში და ხალხი პირდაპირ მაყურებელი
Viroda, Hmaurobda, într-o absolutură, radicalură, când scoam, sus scoam, da, inahet sus scoam, muismines. Da, scoateșorice, ideea pabula, ioda puține boli, solita iam ritualuri, care ați spătase ritual, se scoarp, șețirva, care ați spătele coreografii, plastici, enit, da, ai nijinski sa esm. Minimalisturi muzraube, bies, canme ore, bato, barom, ili cei, trestane, medrove, cei, coași, arasi, aris, camuche nebulita, actuale, minimalisturi, herhies, canme ore, mutmivi, canme ore, bato, bista, pataraisi, turil, turil, minimalisturi muzraube, bitragat sau cei, efectis, mihce, bista, asut, cu atai, coreografiul, structuri, scadat, scoat, deschidere, odisat, ai gundi, cu atai, ori, scoat, scoat, gundi, muzic, cu atai, ert, trollat, scoat, scoat, muzraube, agete, bista, trest, stanem, trei coreografii, bihirat, mimarta, oinai, herhebs, romelic, ucă, ca că te buni, iho, scoat, scoat, ros. Es kide verti mimartuleba. Shemdeg adreuli moderni Evropashi, saidanats daibada cekuis teatri eksperimentuli, ekspresiuli, eseti germanuli teatri da albat binebauši qvelaze eseti Natalia, o să-ți armumat genelia, am mimartul, bisrum, absolut oricola s-a zhoarit, tutcos, dar cu ea, are o bombă de teatru, are o bombă de cegua, da, sau treba, magram, manam de chide, o curt, eu zi misi, asta vlebeli. Da, mana zalean este etapurim, nici nu oni dat cum a găget, am țoane magi de asta, dați a ceva politicos se petit, că se se omagi de circulim, șceloba, om se da, este s-a gătit, se da. Dan nișnul a întrebat cum ai bine băușit, sfătuiți să aflu caz de secot. Am dat cum aș. Și unde că ai America și câte sus cu procese bii, cu aise școală tehnicis, ce nu mi vreți Americii, dar nes sau tari cali Marta Greme. Romat America și daiți cu ganuitare, ba modern baletista. Man este că și ei mușava sistema, cecuis, tanemidrău cecuis, stavle, bis, tavisi tehnica, dar sa. Da, mi-aș fi de gândit că nu e nici tehnica, Jose Limon, ma gage, ta romul s-a upro, da, da, ne-aș fi de gândit că ost modernist, da, treia întâlnire este uamravi tehnica, sa șem strul, gorat, gacnie, ta ne-am trăit cu as, ne verceam oftuli, da, nimic de rozalian bevria, e hlau, cu ea este tehnica, o e la coreograf, ta ne-am trăit, rahat, snaidat, stilul, da, ta visi tehnica. Da, iar Sabina, romelic, când vede sapuțuele, asta tot anbani misi coreografiului Enis, medicilat, mai întâi am orzali antid școala, e puțin nebuta Marta Grams, da, Jose Limons, da, șem de mers scanning cam să romelic cu ormuzat, e lipsi, e set stalian, s-a interesat procesi, o imitorom, ai scanning cam matcoar, o me mai interesat să scheulit tavis tavat, rom, cecua e jos, tamu kitebeli, ola priskan, ai muzrao, bagar e jos, tamu kitebeli, muzica, zahar e jos, tamu kitebeli, osium zian, rame schoaze, esa este tweet kmari aris cecua, tweetul de Adamian este scheulit, am tom este abstractul sistema moi picra tavici coreografii, este Zan s-a interesat tânăm și unul băconda John Cage, tână compozitor novator, tân ertet pionier, tân electronul muzicista. Aiseti zălian s-a interesat procesii, omatșoriz. Iseni cel că cumnidnen caningam coreografia s Cage muzica, asta știm că e bolă moment și xte buda xolme, amis tân xodrada ramu xte buda rugor
როგორ წარიმართებოდა, არავინ არ იცოდა აი მარტო ესეთი ინტუიციით და აი ამ ნდობით, აი ამ ორის გაერთიანებით. რაც უკავია საერთოდ იმპროვიზაციას თანამედროვე ცეკვაში? Improvizația, care e o altă mimartule, baris. Am zis, Italian, bevri mușau, baris, sagiro. Improvizația, Italian, rtuli, ramaris. Imitam rom, radkmau, dar odisat coreografii, iconeps coreografia, is მიმართავს იმპროვიზაციას, მაგრამ პლასტიკური გამოხატულება ქორეოგრაფისთვის არის მაინც მეორადი იმპულსი. ესე იგი, ქორეოგრაფისთვის პირველადი იმპულსი, ეს არის შინაგანი იმპულსი. ეს არის ის იმპულსი, რაც მას აქვს თავის გონებაში, თავის გულში და სულში და პლასტიკური მისი გამოხატულება არის მეორადი იმპულსი. ქორეოგრაფი ახერხებს რომ განავითაროს ეს ქორეოგრაფია აი ამ დროში და ამ დროში ამ ქორეოგრაფიას ამ პლასტიკურ გამოსახულებას მისცეს აზრი და ამიტომ ქორეოგრაფის იმპროვიზაცია განსხვავებულია მოცეკვავის იმპროვიზაციისგან. ვინაიდან აი ცეკვის დროს მოცეკვავისთვის პირველი იმპულსი არის გარეგანი იმპულსი და მხოლოდ შემდეგ არის შინაგანი იმპულსი. აი უფრო სწორად რომ ახსნა ეს გარეგანი იმპულსი შეიძლება იყოს მაგალითად ნიტი, როდესაც ისმენს მუსიკას ან რაიმე რიტმს და მას უნდება ცეკვა ან რაღაცას უყურებს ან თუნდაც ქორეოგრაფს უყურებს და იმეორებს. ამიტომ ეს და უნდება რომ იცეკოს, სხვადასხვა შეგრძნება შეიძლება მიიღოს რაღაცა განცდა და აქედან გამომდინარე მან ის აცეკოდეს, ასე ვთქვა. ეს ალბათ იმ შემთხვევაში, როდესაც მოცეკვავე ასრულებს ქორეოგრაფიას და არა როდესაც მაგალითად თავის სუფალ თვითონ წყვეტს, როდის დაიწყოს ცეკვა თავის სუფალის პროცესში. მაშინაც მისი იმპულსი მოდის აუცილებლად გარედან. ეს არის შეიძლება რაღაცა სურვილი, რაღაც სურვილი უჩნდება გარედან და შემდეგ მიდის ეს ამოფრქვევა. ამიტომ აი მოცეკვავის შემთხვევაში აი მის ბუნებაზე, შინაგან ბუნებაზე, მის პლასტიკაზე, მის სხეულზე ძალიან დიდი მნიშვნელობა ამას, რამდენად ის მრავალფეროვნად აზროვნებს, სხეულით ფიქრობს. და ესე იგი იმპროვიზაცია საინტერესო ხდება მაშინ, როდესაც ეს პლასტიკა არის საინტერესო, პლასტიკით ფიქრი არის საინტერესო და იმპროვიზაციას ძალიან დიდი ძიება ჭირდება. ეს ერთბაშად არ მოდის, იმიტომ რომ აი მოცეკვავების შემთხვევაში, მაგალითად გამოცდილი პროფესიონალი მოცეკვავების შემთხვევაში, არსებობს რაღაც მეხსიერება, სხეულს აქვს გარკვეული მეხსიერება. აი მაგალითად მე დიდი ხანია შეიძლება რაღაცას არ ვცეკვავდი, მაგრამ ოდესღაც თუ ნაცეკვი მაქვს, შეიძლება აი ღამე რო გამაღვიძო და მითხრა რომ ეს იცეკვე, უცებ ვიცეკო და ეს ყველაფერი შევასრულო, იმიტომ რომ აი რაღაცნაირი ესეთი კოდი არსებობს, მეხსიერება, რომელიც ახსოვს გონებასაც და სხეულსაც. და როდესაც მოცეკვავე იწყებს მოძრაობას თავისუფლად, ეს ქვეცნობიერად გამოდის აი ეს დაგროვილი ინფორმაცია, რომელიც მასში არის. შესაბამისად, ეს არ ბადებს რაღაცა ახალს. Da, იმისთვის რომ დაიბადოს რაღაც ახალი, აბსოლუტური განთავისუფლება არის ყველა გავლენისგან საჭირო. Da, ქორეოგრაფია ამაზე მუშაობს, ამაზე აკეთებს აქცენტს, რომ ის იყოს აბსოლუტურად თავისუფალი. ჩემთვის იმპროვიზაციაზე კიდე უფრო არის საინტერესო მოცეკვავის ინდივიდუალიზმი და ამის გამოყენება, ამის წინ წამოწევა, მოცეკვავის იმდენად გახსნა, რომ მისი შინაგანი სამყარო, მისი ბუნება იყოს გამოყენებული და წარმოჩენილი.